ძალიან მიხარია. მე მიყვარს გადაღება. მოკლედ ესე იწყება ეს ამბავი. ჩვენ აქ რო გადმოვედით, ეს იყო დიდი ხნის წინ, ალბათ 12-13 წელია უკვე აქ ცხოვრობთ და მაშინ არ იყვნენ ეს ბავშვები და ამიტომ რაღაცით უნდა ეს გაგვემდიდრებინა, შეგვევსო, ეზო, კარი. იქიდან გამომდინარე, ცხოველები ძალიან გვეყვარს, მოვზიდეთ ძაღლები, კატები, მოვიშინაურეთ, ვიყიდეთ იხვის ჭუჭულები. და დაიზარდნენ ესენი, გასუქთნენ, გაადიდდნენ, მშვენივრად გრძნობდნენ აქ თავს. ერთი დღეც არის და მეზობელმაც გადაწყვიტა, რომ მოეშინაურებინა, ეყიდა პატარა იხვის ჭუკები და ძაღლები ყავდათ, რომლებმაც ვერ აღიქვეს როგორც თავიანთი ოჯახის წევრები, დაერივნენ და გაანადგურეს. ერთმა თავი დააღწია, გამოიქცა, თავს უშველა და ჩვენთან მოვიდა. მოკლედ ამ პატარა იხვის ჭუკს დავარქვით მაწილდა ლეონიდან. თავს რო გადაირჩენ, ზალამაზი იყო, თენსეც საყვარელი. მოკლედ როგორც მისი საგვარეულოს წევრებს შევთავაზეთ, რომ ეს პატარა იქნებ შეეკედლებინათ და მათთან ერთად გაზრდილიყო, მაგრამ აბა რა მოხდა, ვიდეოც მაქვს მაგის. როგორც კი ეს მიუახლოვდა ეს ერთი ცი და წერტილი, დაპანიკდნენ ეს აი ამ ხელა ძროხა იხვები და გაიქცნენ სადღა, ეს მისდევს. ესენი მირბიან პანიკით, რა ხმაქვთ. მოკლედ მივხვდით, რომ არ უნდათ, არ იღებენ. რა ვქნათ, ესე მარტო უნდა შეგვეცოდა როგორ მოვიქცეთ და დავამეგობრეთ ციცრებთან. ციცრებმა მიიღეს როგორც განსაკუთრებული ოჯახის წევრი. უვლიდნენ, უთმობდნენ, დაყავდათ სასეირნოთ. მოკლედ ერთ დღესაც ისინი უკვე რომ შეფრთიანდნენ და ხა ციცრები დაფრინავენ ჩვეულებრივად რა. ვხედავ აივანზე დგანან ეს ციცრები და გადაფრინდა ერთი, მეორე, მესამე მიყვა. ესეც უყურებს, მაგრამ ამას არ აქვს ფრთები. მაგრამ როგორ ეს ხომ მისი დაძმები არიან. და გაშალა ეს თავისი პატარა უფრთო ნაწილები და გადაყვა ამათ. ვაიმე გული გამისკდა, ჩავედი დავინახე, გდია. ამოვიყვანე სადღაც რაღაცა მოვეფერე რაღაცა იმას ვქენი და დავამშვიდე, ნუ შეეშინდა ბუნებრივი, იმიტომ რომ დაენარცხა ცირს. შემდგომ ისევ რომ დაინახა, რომ ესენი მიფრინავენ, არ ჯერა, რომ როგორ შეიძლება, რომ ესენი გაფრინდნენ მისი დაძმები და თვითონ ვერა. აი ამ ტანჯვაში და რაღაცა იმ გაუგებრობაში სადღაც ბოლოს წავიდნენ ერთად სასეირნოთ. მაგრამ ისე მოხდა, რომ ალბათ ერთ-ერთ ჯერზე სადღაც გასაფრენი რო იყო და ვერ გაყვა ეს და ვერ აყვა მათ და იკარგა. და ესე დავეძებდი, მაწილდა ყველგან აბსოლუტურად, მაგრამ ვერსად ვერ ვიპოვე. ცოტა ტრაგიკული დასასრულია გამჩემს სასაცილო ისტორიას, მაგრამ თვითონ ეს პროცესი როგორ ვითარდებოდა და იმდენი რაღაც ვნახე, როგორ იცავდნენ, როგორ მიიღეს, როგორი ზრუნვა იყო აი ამ უცხო ტიპის მიმართ და არასოდეს არ დამავიწყდება როგორ ეგონა პატარა იხვის ჭუკს თავი ციცარი. მე შევძელი, რომ მისთვის იმ მომენტში მეგობრობის ხელი გამეწადებინა და შემეფარებინა და გამხდარიყო ჩვენი ასეთი ოჯახის წევრი. ყველაზე კარგი მეგობარი ხდება ცხოველი, თუ მოიშინაურე. ჩვენზე კაი ტიპები არიან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სიბოროტის, რაღაცა შურის ძიების, რაღაც მახეებს ვუგებთ ერთმანეთს. მათ არა აქვთ ეს, ხა ლომი რომ შველს ჭამს, ეს მისი ბიოლოგიური ჩვეულებრივი ველური მოთხოვნილება, ბალახს არ ჭამს უბრალოდ ლომი, ხო? ჩვენ შეგვიძლია რომ ბალახიც ვჭამოთ, მაგრამ მაინც იმ ძროხას ვემტერებით, რომელიც გვაძლევს რძეს და რძის საშუალებით რამ ხელა პროდუქტს ვღებულობთ. ის ცხოველები, რომლებიც ჩვენ გარშემო არიან და შეუძლიათ ჩვენთან თანაარსებობა და თანაცხოვრება, იყვნენ
ესეთი ზრუნვის საგანი. იმიტომ რომ ისინიც მერე რაღაც ბევრ სიკეთეს გაძლევენ, ძალიან ბევრ სიხარულს განიჭებენ. რა ვიცი, ჩემთვის ძალიან ისეთია გულის ამაჩუყებელი, როცა ადამიანს აქ ამისი უნარი, რომ იხსში მარტო ის კი არ დაინახოს საჭმელი, არამედ ის ტიპი, რომელიც ჩვენთან ერთად ცხოვრობს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანს ჰქონდეს იმის შეგრძნება, რომ თუ მასთან მივიდა ცხოველი, ესე იგი მისგან ითხოვს რაღაცა დახმარებას, თუ სიყვარულს, თუ გვერდზეთკომას. და აქედან გამომდინარე, აბსოლუტურად ყველა ძაღლი, თუ კი ვინმე მოდიოდა ჩვენთან, ესეთი ქუჩის უპატრონო, ვიფარებდით და ერთად ვდიდით. და ისინი ძალიან შეხმატკბილებულები იყვნენ, არავინ არ ერჩოდა არც იხვებს, არც კატები ძაღლებს, არც ძაღლები კატებს. იყო აბსოლუტური აი ესეთი ჰარმონია. აი ეს მთელი ცხოველები, ვინც ყავდა, აი აქ ცხოვრობდნენ ყველა. ზოგი იქიდან ამოფრინდებოდა, ზოგი საიდანღაც შემოძრებოდა, ზოგი აი აქ იყო ჩვეულებრივი ესეთი რაღაცა ფერმა ცხოველების. და ერთ დღესაც რო გამოვედი, ვხედავ გიორგიზის რაღაცას კითხულობ და ეს დაკოტია, ჩემი ყველაზე საყვარელი კატა. მაწინდა აცოცდა გიორგის და ამათი ფიქრეს, რომ რამე საშიშროება არ იყოს, ისინი ძალიან ველურები არიან ციცრები. და აქედან და იქიდან მიუსხდნენ, რომ დაეცვათ. დაასრულებთ იმ ნამუშევარს. ისე და ძალიან დიდი ხანია ეს ნამუშევარი, დევს არ დამისრულებია, მაგრამ მინდა რომ დავასრულო, მიყვარს. თუმცა შესაძლებელია, რომ გამოფენაზე ეგეთიც გავიტანო და უსრულებელი. დაპირებთ გამოფენას. კი. როდი? იდეაში ვფიქრობ, რომ აი გაზაფხულზე უკვე აი კარგად რომ გამოთბება, გავაკეთებ, რომ დამიგროვდა ნამუშევრები. სულ ხატავ და მინდა, რომ უკვე საზოგადოება შევთავაზო ის, რაც პრინციპში აი შემიძლია უკვე, რომ გამოფინო და მაინტერესებს რეაქცია. ეგ კი არა, მარტო საზოგადოებასაც რო არ შევთავაზო, მაინტერესებს ექსპოზიცია, მე დავინახო უკვე სხვა სივრცეში, როგორ გამოიყურება ის, რაზეც აი ბოლო ორი წელი ინტენსიურად მუშაობ. მე გესპოვებ. აუცილებლად.